ხლა ეს ნაკლებად სავარაუდოა რომ ყოფილიყო მხოლოდ ამ მხოლოდ ასე ფსიქოთერაპიის მომენტი რომ ძალიან როგ წამს რაღაცის და ის რაღაცა მოხდება შეიძლება შვება იგრძნო თუმცა არის იქ სხვა დაავადებებზე საუბარი ეპილეფსიაზე შეიძლება ეს ყოფილიყო მაგრამ უფრო არის საქმე იმაში რომ იმდროინდელი ექიმები ნაკლებად ახდენდნენ ზუსტ დიაგნოზირებას ვის რაჭია შეიძლება რაღაცა ნიშნები ყოფილიყო მოჩვენებოდა ამ დაავადებად ისევე როგორც რაღაცა ვთქვათ ნერვული სტრესი მოჩვენებოდა ეპილეფსიად და აქ ფსიქოთერაპიას ეთამაშა როლი ან ამ სკროფულას უშუალო სკროფულას ახასიათებს ესეც ვთქვათ სამედიცინო კვლევაც აქვს ამ ადამიანს ჩატარებული ვთქვათ ქრონიკულ ფაზაში გადასვლა როდესაც ნაკლებად არის გარეგნული ნიშნები ან შეიძლება რაღაცას თქვა შენელებაც და ამ დაავადების ან განკურნება, ახლა არ ვიცი ამ სეზონს შევეტავ და არც ბლოკთან არ არის რომ სკროფულას განკურნება მართლა შესაძლებელი იყოს რამე ფორმით. მაგრამ აი ამ დამთხოვების შედეგად სავსებით შესაძლებელია რომ იმეფეებსაც და მათ გარემოცვასაც ერწმუნოთ რომ მათ შესწევთ ამის უნარი და რაღაცა შემთხვევებში რაღაცები კიდე თუ დაემთხოვა და იქ სტანდარტული იყო სპეციალურ წმინდა ადგილებში ლოცვებიც უნდა მოელოცათ ამ ადამიანებს დაავადებულებს ყველაფერი ერთად პლუს ამ მეფეთა ხელის დადება ახლა ახდენდა იმ ეფექტს რისიც სჯეროდათ იმ საუკუნეებში მოკლედ რა ვიცი რო შევაჯამო რამენაირად ბლოკი მე მგონი არის ადამიანი ვინც ისტორიის როგორც დისციპლინის რეაბილიტაცია მოახერხა და მგონია რომ დღემდე რეაბილიტირებულია რა თქმა უნდა მისი მეშვეობით ისტორიამ არანაკლები შეიძინა სხვა სოციალური მეცნიერებებისაგან რომელთანაც უფრო პოლემიკაში ისტორია ცდილობდა როგორც დისციპლინა გადარჩენილიყო მაგრამ ასევე ბლოკისნაირი ისტორიკოსების დახმარებით გასცა უფრო ასე ვთქვათ ფრთხილი დამოკიდებულების თვალსაზრისით კონკრეტიკისადმი უნიკალურობისადმი დროისადმი გასცა სხვა სოციალურ დისციპლინებს. რასაც საინტერესო ესეთ ინფორმაციული და მე მგონი ამ პერიოდში ამ დროის ამონაკოში დამომწურავი შეიძლება ლექცია შეუტარებელია და მე მგონი ახლა ყველაზე მთავარ თემებს დათმამდულად შეეხო ახლა უბრალოდ ერთ-ერთი დისკუსია გავხსნათ იმ თემების ირგვლივ რომლებიც ნახავთ უბრალოდ ყველამ ჩამოთვალა და ჩვენ ახლა მეთოდოლოგიური თუ ისტორიული თქვით ერთი რამ მინდა ვთქვა რომ ეს მოხსენება ფაქტია ჩვენ გაგვიადვილებს ჩვენ სელექციებს გაადვილებს რომ ძალიან რთულია გადაც ერთ საათში ყველაფერი სადაც დაკავშირებულია ისტორიასთან საერთოდ მეორე ბლოკთან ახალ დინებებთან და რთულია სადაც მიზნელდება ხოლმე და ახლა თუ კი სტუდენტი მოისმენს თავდაპირველად ჩვენ დათოს ამ ლექციას მე ვფიქრობ რომ რაღაცა ისე როგორც ისე კარაქსი ისე თავი ჩვენი ლექციები მე მინდა ახლა თქვა, სწორედ რაღაცა კრიტიკულად მიუდგე ამ ბლოკის აი უკანასკნელ შეიძლება მე აღარ ვილაპარაკო ამ სასწაულო მოკვეთს მეფეებზე, მაგრამ ჯერ ერთი ეს არის ამდგენა აი ძველი მითოლოგიური ტენდენციებისა და ცნობილია რომ შუა საუკუნეებში მოხდა ერთი დიდი აფეთქება მითოლოგიური და საერთოდ წარმართული ამაზე ვესელოვსკი წერდა უამრავი შელოცვებია შემორჩენილი რომელსაც უშუალო კავშირი შეიძლება არ ქონდეს წარმართულ ამბავთან, გასა ქრისტიანობის სიახში და ეს მეფე იყო ქრისტიანები იყვნენ. ხოდა ეს სასულმოქმედება უკვე მეფეთა უნარია და ამიტომ ძალიან ადვილია ამ წმენაში, სწორედ წმენით ამის მიღება. მეორე მხრივ ბლოკი აკეთებს იმას, რაც ეცვი შეიტანეს გერმანელმა ფილოსოფოსებმა, როდესაც გამიჯნეს ერთმანეთისგან ახსნითი და გაგებითი მეცნიერებები. ეს თვითონ ბლოკი ამბობს, რომ მე მას ვეძებ, სადაც ადამიანის კვალია, მაგრამ ადამიანი არ არის საგანი, რომ ჩვენი ზავხსნათ, ის არ არის დამოკიდებული. თავდაპირველადვე აი ამ ბიოლოგიურ და ფიზიკურ ცვლილებებს ის აზროვნებს და ამიტომ დავარია გაგება. დარახსნა, არ უნდა მოეკიდა ხელი მისაც, რომ აიხსნა რატო ხდება ეს. არამ როგორ ხდება და რატო მოხდა ეს. არა იმ აზრით, რომ მიზეშედეგობრიოთ ესე გაგა წარმართოთ ეს ბრძოლა, არამედ შევიდეთ იმ მენტალიტეტში და ვთქვა თუ
გავიგოთ აი იმ ადამიანის იმ საზოგადოების მენტალიტეტი რომელიც რასაც ეს წამს და ეს მოხდარა ძალიან ხშირად რომ განუკურნდნენ და ეს არ შეიძლება საუკუნეების მანძილზე ეს ასე დარჩენილი რაღაცაში არის საქმე ამ ჩვენ არ ვიცით ამის გაგება საჭირო ამას ვერაფერ თუ რახს იმიტომ ეს არის სულიერი მოვლენა და ამიტომ ძალიან ძნელია მის შეგობრივი კავშირით აუცნობთ ეს არის დამოკ მათ ეს როგორც მინიმუმ ძალიან კარგი მაგალითი მენტალობის კურსი ხო ან არსებობს რაღაც წარმოგიდგენების ძალიან საინტერესო ფოკუსის გადატანა ერთი მხრივ რატომ ილაპარაკან ლონგჯურეზე ხო ანუ ეს დროის უფრო ხანგრძლივ მონაკვეთზე ჩვენ გადავაგოთ კონკრეტული ადამიანების მეფეების მაგალითად ხო ჩვენ რობოტ ისტორიკული ისტორია როგორია ისტორიოგრაფია რომ აღწევს კონკრეტული მეფეებისა და თქვათ რაღაცა ისტორიას ამბობს გადაგაგ და გადაგაგ უფრო ხანგრძლივ დროის პროცესებზე ხო ასევე ამ შემთხვევაში კონკრეტული ადამიანის საზ მე გადაგაქ კუადრება მენტალურ სტრუქტურებზე რომლებიც არსებობს დროს საკმაოდ ასე ვთქვათ ცელ დროით მონაკვეთებში ასე ვთქვათ მონაკვეთებში რომელიც არ უკავშირდება კონკრეტულ ადამიანებს უკავშირდება უფრო ფართო რაღაცა ანალიზის უფრო ფართო ერთეულია ხო აი ეს ძალიან საინტერესო სიახლე ფოკუსის გადატანა და დანახვა ესეთი რაღაცებისა პროჟექტორის არ სხვა რაღაცებს ხედავ დასაკვირველია ინდივიდუალურობის არსებობა მაგრამ ხედავ აი სხვა მენტალობის დონეს მენტალობა რომლის ერთ-ერთი სიმპტომი არის რომ ადამიანებს ხშირად ესეთი სასწაულ მოქმედი მეფეების ეს არის კარგი ეხლა რატომ ძელა და რატომ მოჭირა და ზანაქტურიასა როდის ხდება მე მგონი ახსახელებს ბლოკი მიზეს რომ აი ამის გამო გაქრა ხო ის პერიოდი აბრუ სამოს პერიოდი ამ პერიოდში გაქრა ხდება და ახლობით ეს ხდება ბლოკის ადამიანებს გაქრა იმ დროიდან როცა წდება განსტა იმის წდება წმენა იმისი რომ მეფის ხელისუფლება დაფუძნებულია ფიურ ლეგიტიმაციაზე ფიურათა დაფუძნებული. აი მის მერე წდება ეს წმენა განკურნების ძალგამ. ეს მერე რას ნიშნავს წდება? შესაძლოა ახლაც იყოს ვინმე ვისაც ეს წამს. ხო, ამიტომ წდება როგორც სოციალურად ნიშნავს. მაგრამ ბლოკს აინტერესებს ეს არ როგორც მისტიკური ფენომენი, არა როგორც სოციალური ფენომენი. მას ის კი არის მართლა კურნავს თუ არ კურნავს, არა დაინტერესებს რა არის, რა სოციალური ფენომენია ეს? შეიძლება ამის ახსნა, თუ ამის გაგება შეიძლება, თუ რატომ მოხდა ეს? ეს სხვა სიტყვაა. მე მინდა კრიზისზე თქვა ორიოდე სიტყვა და იმაზე თუ რატომ არ შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ დიურკჰაიმს დავაბრალოთ ისტორიული მეცნიერების კრიზისი. საქმე ისაა, რომ ბლოკი არ მოსულა საფრანგეთის ისტორიულ მეცნიერებაში, ასე ვთქვათ, სარიელ ადგილას. და საფრანგეთი ეს ისეთი ერი და ისეთი ქვეყანა რომელიც საკმაოდ ადრე ჩამოყალიბდა და იქ უკვე მე-17 საუკუნეში იწერებოდა მრავალტომიანი ისტორიული გამოკვლევები მაგალითად ფლერის გამოკვლევა შემდეგ ფრანგული მედიევისტიკის მამა იყო მიშლე თქვა და ეს მე-19 საუკუნის პირველი მე-4-ია შესაბამისად საინტერესო არის ერთი დაკვირვება ჩემი აზრით აი გერმანია რომელიც საკმაოდ გვიან ჩამოყალიბდა სახელმწიფოდ ერთიან სახელმწიფოდ აქ ისტორიული მეცნიერებაც კი არის დამხრუჭებული და ლეოპოლდ ფონ რანკე ერთ-ერთი ყველაზე ესეთი ფუნდამენტური და შეიძლება ვთქვათ ფუძემდებლური გერმანელი ისტორიკოსი მიშლესთან შედარებით ჩამორჩენილია თუმცა მას ასე ვთქვათ მიშლე დროში უსწრებს როგორ მეთოდოლოგიურად არის ჩამორჩენილი, იმიტომ რომ ისტორიკოსი განპირობებული არის იმ მოთხოვნით, რასაც მას აწმყო უყენებს და ამ შემთხვევაში არ არის აზრს მოკლებული ბენედეტო კროჩეს სიტყვები, რომ ყოველი ნებისმიერი ისტორია არის თანამედროვე ისტორია.